მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. დღევანდელი თეატრალიზებული აქცია ჩვენ გამოხატეთ პროტესტი კონკრეტულად ამირან ხვადაგიანის და ნაციონალური მოძრაობის მიმართ. ნაციონალური მოძრაობა რეალურად მიაჯაჭვა ეს ადამიანი ქუთაის, ქუთაისელების ნებისაწინააღმდეგოდ, იმიტომ რომ რეალურად ხალხი მოკვდა და აფიქსირა თავისი არჩევანი 1 ოქტომბერს და ვითხოვთ რომ დაფიქრდეს ეს ადამიანები, დაფიქრდეს მთლიანად ნაციონალური მოძრაობა და მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. სწორი გადაწყვეტილებაა შემდეგი, წავიდნენ ადგილი დაუთმონ ახალძალას და სწორი კოორდინირებით ცენტრალურ ხელისუფლებასთან მოხდეს რეალურად საკეთილდღეობო აბიჯების გადადგმა ქალაქისთვის. ახალგაზრდების თეატრალიზებული აქციას უერთები, რომლებმაც გახსნეს ამირან ხვადაგიანის საკრებულოს თავმჯდომარის, ანუ ამირან მუდმივი სახელობის ქუჩა, ეს პიროვნება ნამდვილად იმსახურებდა პატივგებას, იმიტომ რომ თუნდაც გუშინ მის კაბინეტში, მის თანდასწრებით განსხვავებული აზრის გამო ქალაქის მერის მოვალეობის შემსრულებელმა ცემა აპარატის უფროსი, რომელიც აპროტესტებდა გაბერილ შტატებს. ნამდვილად იმსახურებს ეს ადამიანი პატივგებას და მისი სახელობის ქუჩა, რომ ქუთაისში იყოს, ქუთაისელებისთვის არის დიდი პატივი და უფრო მეტიც, გამოდივარ ინიციატივით, ბატონი ამირან ხვადაგიანი დასახელდეს ყველა მთავრობის პირობებში მუდმივ საკრებულოს თავმჯდომარედ.